პირველი შეხვედრა იყო იქ. და თუ არ ჩვაძე დაოჯახდა. დასხედით ტელეეკრანებთან, რომ გახდეთ მურტალო სახლობლები. ნათემის და ყველა პაიმანი ჩემი. უთხარით მას, რომ სხვა გიყვარდა. მე დღესაც არ ვიცი რატო გამო. Arawin ისის რომ მე სიამოვნებაში ვარ ძალიან სერიოზული ადამიანი. ციგნი უფრო ძლიერია ვიდრე ნებისმიერი ძნება ჩემი. მაინც რომ მირჩევნია რომ ადამიანის თავზე კონტაქტები ყველანაირ კონტაქტს გულიხო სხვადასხვა იყოს განათლებული. ეე, ჩემოსი ხარ. ისე ვისეთი? ხიარული. აირია, აირია, აირია. ქუჩაში გამოსვლის ჩვენებსანია. ბედი ხომამაზე თიანი ცხენია. მიიღე გადაწყვეტილება რომ წასულიყავი ამერიკაში. ჯიბეში გედო მხოლოდ 100 დოლარი. მომიწია ფიზიკური შრომა. თუნდაც ჩემი ძმისთვის რომ დაამტკიცებინა რომ მე ჩემი ძმის გაკეთება სპეციალურად და ექსკლუზიურად ნანუკას შოუს მაყურებლებისთვის თეანა კონტრიძე სტუდიაში ოთხ შაბათს საღამოს 10 საათზე ოთხ შაბათი მალე მოვა